Trez gata tavis plus, prostor cu șingui în ramit, tum se manșe, scale bulebis ganganscovi, tavisi vada, ocitre, strulat borihada. Matrisa și elita burgisi juristi, imedan i curățe. Salam și dubisa. Da, de dimar loba moscus pis, vespis o zneli, ca tavis plus pirul lui Vetres, sa televizorul și serul lui. Cam gastorul, să se gamustorul. Tu ai vada, mă ihadet, pe el smângat, sam și gostin, așa, tu ai tamășaul lui. Vi s-ar găbi să ne trăvim, am iulit sau te de magure băs. Maria mă visează unul de sa sauls, am zis nebe pe bijans. Da, o sură pe cunosc pe nas. Sim și des, da, natal mă mă văz. Îmi dă rămâi dacă îți pot ușor lot rachte voda. Cine este stare dacă obișnuiți izolator și erau tal. Tu ești el de sa administrațiului. Să ai gelat, cine este stare dacă obișnuiți izolator și ești. Salem beuri. Chiori da martali, am uvidet ca inci taca obastan daca oshirebit sau barii cu imazeru catzame ben, iar oras psihologii orizet sola, fizicul orizet sola, rachte bădare. Moga xenept, ram orieta servatul is augustos omis monatul obzande bim, moxali setu cavit asuli am obșii, da zustat otrit listauze, minda telema urubel mai sadesrom, sahemzipom, nacula temisarom. Poliția ma canoni dați să da ușurul cu mocala care ebis. Da zogă de samo mocala cu estrigi să zogă de obașii. Odată când s-a văzut că vida pati mirebuli. Poliția le bise credam. Agnișnul vida pati mireba campiro bebuli cu emitrome mușa companie elita bucii romeli saris. Dacă avșire buli. Să cam tipo audit. Da cum am dat. Să cam tipo audit. Sam să curisem credam. Adun bizine Ivanișul tân. Da își amartal dar goi soc miromeli. Istoriul lui Okmi Gahteba, Pikrop, da, mama lui Uriste, am zis, nu, președintele Sakhi Kamoi, că nimeni s-a dat, pirda pizzeria, rom, ori obsetul lui Sabeč, de Danat Gari, Gamoke nebulik, ne, Danas Shauli si iar avea, trat, s-a onda, arșie sa va miba, sinam dules. Am zis, mohua, natma onda, didi agresia, Sahemci posfri, da, ce ni companii sunt misamartit, rat, Gamoni le-am bașem de Kpova, congratulat, am congratulat pacti șemdec, Ocoi ce mi dacă avem pietra aici chiar am. Deci când dacă avem măcar principiu și poliția asta ne arată pironul și pasiv. Ei, ocoi. Radgan este tema amuit sora. Și unde ocoi, ce în ieri scrisă cu lebitu conda, arebuli, s-a stat scopul partebi. S-a dat gândul să buli corogot. S-a stat scopul meu urne obișnuit să fie cazul. Nu te vise asebe. S-a metar meu să cumenu ba chorciel de buda. Es partebi compania burce cu tnoda. Romelit rogot smogu xse ne bat. Da gada ge buli kna. S-a chemti pos mier. Da și s-a pamitat s-a cu treba și cada esa. Rogot electronul va trebui să se cheie. Nu se pese gamas. Am este directori. Batun ge alășul iar. Mogi să ne bădă. Am o slăbire. Și am uitat, motivul naico, partii gamu o tavi suple, trame tu, cven, gamu o tavi suple, boli partii unda gada vse. Ce nu scrie, da, natcum am uitat, problema are, da, hlobit, rvasa zec, ne nisim dili ce mă slăbim, mi-a tot amogion, da, hlobit, ori sati, ce mi-a mi-a vedit sam sahur și, de sa companiem, da, mi-a recaro, dili se, mă slăbi, are, da, Adriana, e gheb mă slăbi, ca eu, per mă mohe, da, hlobit, ori sati, zbian, s-a tot cu camere, mă zes, da, pixi, ori sati, zbian, ma gram, dacă avem spatac și mitite buli, iar me, ce mi-a tanam șrulebit, a nertat, helișe ușale, sahur pe poliția, teritoria ze șehcevași. Ai miliune, este dar rogor chdeba, rogor ge porobot. Datcum unda, acolo inspecti, datcum unda, anun dar govit mufta, arane dacă avem visoc miarșim de garam, ce te caut covil mi-ar tule bici. Agitați. Datcum unda, amic, unde șim de chia cere să atom, unde dacă tu hotume tiz o te sa telefonul zare bichorțiel de voda, gada de odin mancanda, ce mi-i tchum naico, romeli mi-e polițist, ca copile bași mi-e mihuanet. Borchile bi da gada. Arz, borchile bi ați arapeli, absolut urat, ai seti regim și vi cavit, ca an me gobruci, ca an seti tamuki de buleba, ce mi-e mai tragat,
tetili განწყობა უნდა და შეექმნათ და ისეთი გარემო შეექმნა რომ ფიქრობდი რომ პოლიციის განყოფილებაში ვერ აღმოჩნდებოდა ჩემი დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ რადგანაც ოქმი არ შეადგინეს ფიქრობდი რომ ესენი აი მის სხვა მიმართულებით წამიყვანდნენ მაგრამ დაახლოებით 15-20 წუთის შემდეგ უკვე მიიყვანეს სამართლოს დიღომში. დიღომში სამართლოს ეზოში შევედით. იქ უკვე დროებით მოთავსების იზოლატორის თანამშრომლები დახვდნენ, ჩამომართეს ნივთები და უკვე იქიდან კარგი გინეს რამე ოქმი არ შეუდგენია. რა თქმა უნდა. რა ვის საფუძველზე მოგვიანებით გამომძიებელი მოვიდა, გამომძიებელმა მითხრა რომ ადმინისტრაციული სამართლდარღვევის კოდექსის 173-ე მოხლით, რომელიც პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ითვალისწინებს, აღნიშნულ მოხლის დარღვევაში მედებოდა ბრალი. რომელიც არ შეესაბა სინამდვილეს, იმიტომ რომ დაახლოებით 2 საათის შემდეგ მივედი. ვა, ამზადარახ უკვე ნაჯდომი ხარ. მაგრამ სამწუხაროდ ფაქტი ის არის, რომ შესვლის მომენტიდანვე იგრძნობა დიდი ფსიქოლოგიური ზეწოლა. კონკრეტულად რაში მომარაგება? კონკრეტულად დამოკიდებულება, უხეში მოპყრობა და შემდეგ უკვე დაკავების დღიდან დაახლოებით მესამე დღის ბოლოსათვის, მესამე დღის ბოლოსათვის შემომივიდა უკვე ამანათის საკვები და წყალი. მანამდე არაფერი. მანამდე აბსოლუტურად არაფერი არ შემომსულია მე. ამ დღეს არ ადვოკატთან დაკავშირების საშუალება? ადვოკატად, რა თქმა უნდა, მომეცა ადვოკატთან დაკავშირების საშუალება. ამანათებს აგზავნიდნენ ოჯახის ახლობლები, ადვოკატები მათ შორის. რადგანაც არაერთგზის გამოგზავნეს, სამთო ვერ აღწევდა ჩემ იყო ამაზე პროტესტი, საბოლოო ჯამში სახალხო დამცველის წარმომადგენლები ჩაერთეს და უკვე აი ამ ლაჟოტიაჟის და ნებათა ღელვა, რომელიც უფევდა უკვე სამართლოს მიღმა, უკვე ვალდებულები იყვნენ, ფიქრობ რომ ჩემთვის საკვები და წყალი მოეწოდებინათ. ჩემს მიმართ ნაიმეთების ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფასაც ადგილი არ ქონდა. ეს ძირითადად ეს წამების ელემენტებს დავარქმევდი, ამას წამების ელემენტები გამოიხატებოდა ჩემს მიმართ გამოყენებული იმ სანქციებით, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებას. სანქციები მდგომარეობს შინაგან მინისტრის ბრძანება, რომელიც დროებითი მოთავსების იზოლატორების შინაგანაწესს არეგულირებს და მასში მოთავსებული პატიმრის უფლება მოვალეობებია გაწერილი, პირდაპირ მინიშნებულია, რომ უფლება აქვს პატიმარს დღეში 1 საათით გასეირნებით ისარგებლოს, ყველაზე მნიშვნელოვანია იმას გამოყოფა ამ შემთხვევაში მე 1 საათი და შემდეგ უკვე ამ 1 საათის გარდა ყველაზე მნიშვნელოვანი შემთხვევა იყო საკითხავის საშუალება. იმიტომ რადგანაც მარტო ვიყავი ამ საკითხავის საშუალებას უდაში წიგნი გაზეთი ჟურნალი. წიგნი გაზეთი ჟურნალი. აი ეს ერთი ჩამონათვალი არის წიგნი და ჟურნალი ამ ბრძანებაში და აღნიშნული ბრძანება ბატონ ლევან ბეგიაშვილმა სახალხო დამცველის წარმომადგენელმა შემომიგზავნა. სუსტად აწუჩი ხელიდან გადაცემიდან აწუჩი, როდესაც დავშორდით ადვოკატის შესახვედრო თახიდან, აწუჩი ეს თვითონ იზოლატორის თანამშრომლებმა წამართვეს რა. მეთქვით ეს ხო სახალხო დამცველის წარმომადგენელი შემოგზავნილია. თვითონ კანონი რომ უფლება მოვალეობები რომ ცოდნოდა მე და ის ვალდებულებები რაც აი მხნის გამოში რა იმით მოვალეობებს უცებ აღიხსნიდნენ დარწმუნებული უფლებებს ცოტა გიჭირს ხო. მაგრამ იქაც მინდა გამოვყო რამოდენიმე ახალგაზრდა რომელსაც ეტყობა რომ ნამდვილად კეთილს ინდის ეს ოჯახში ისდებოდა ის ახალგაზრდები რა იმდენად სოლიდარობა მაგრამ ამ სოლიდარობას ისინი ვერ გამოხატავდნენ თავენ ხელმძღვანელთან ერთად გულის ხო თვითონ თანამშრომლები რა თქმა უნდა მაგრამ თავი ხელმძღვანელთან ერთად ამ სოლიდარობას ვერ გამოხატავდნენ როდესაც ხელმძღვანელი გამოჩნდებოდა ისინიც იგივე ტიპის აგრესიას გადმოაფრქვევდნენ ჩემს მიმართ რასაც ხელმძღვანელი პირები იმედია და იყო მინიშნება რაღაცა რომ ეს ყველაფერი უკავშირდება თქვა ქართულოს ნებას ბიზინე ივანიშვილს აი ეს აი ამ კავშირზე კეთვით ყველაზე ისეთი სახუმარო თემათაც იქცა შემდეგ ახლა რაც გამოსული ვარ ეს სარეკლამო გოლი ნაციონალური მოძრაობის მიშა მაგარია ეს ჩამირტო გვარი არ მახსოვს ფიზიკურად მახსოვს ის თანამშრომელი დროებით მოთავსების იზოლატორზე და დაახლოებით სამჯერ დამიტრიალა ეს სარეკლამო გოლი რა მიშა მაგარია ეს სიმღერა რა და კამერაში ჩაგდო დაახლოებით ხო დაახლოებით 10 წუთი მასმენინებდა ამ სამგზის მოხდა ამის დატრიალება და გასეირნებაზე როდესაც მიდგა საკითხი თხოვე რომ ხედავდი ფანჯრის მიღმა რომ გადავხედებდი სასეირნო ტელეფანი იყო და იქ სარგებლო და დროებით მოთავსებულები რა თქმა უნდა აღნიშნული შეღავას დავარქმევდი ამ შემთხვევაში ხო ჩემს მიმართ რატომ არ იქნა გამოყენებული აქაც დაკავშირება ბიზნა ივანიშვილთან რომ გახო
მიმანიშვილმა გაგასეირნოს ეს იყო მათი პასუხი რა და ნუ აქ რა თქმა უნდა გუშინ ტელეკამერების ძინა აღნიშნე რომ ეხლა უკვე საფუმაროთ ბატონო შეიძლება გაგასეირნოს ხომ რა ფიქრობ რომ არ განვიცდი მაგის დეფიციტ და სუსტად იმდენად განტვირთვისთვის იმდენად როდესაც საკითხავი საშუალებაში მით არა გაქვს არა გაქვს სუფთა წყალი ოჯახი გამოგიგზავნეს თქვა 4 ბოთლი წყალს ამახვილებ ამას ყოველთვის მაყურებელ მაიცოდეს რომ ჩვენ შრომობთ ყველა პატიოსანი ადამიანის წესი და მოვალეობა არის ქვეყანაში იშრომოს კეთილსინდისი რადგან ახორციელოს თავისი უფლებამოსილებები და ამისათვის სამართლებრივი გარემო უნდა შექმნას სახელმწიფო სახელმწიფო უნდა იყოს გარანტი იმისა რომ ნებისმიერი მოქალაქე რომელსაც ძალუც რომ რაიმე ტიპის სარგებელი მოუტანოს ქვეყანას ამისთვის გამაცადინებული უნდა იყოს სახელმწიფო რომ როგორმე ასეთი ადამიანებს ნორმალური სამართლებრივი გარემო შეუქმნას ამ შემთხვევაში მე პირიქით ვაწყდები მე ვფიქრობ რომ მე და ჩემი ოჯახი ვინც ჩვენ ურთიერთობა აქვს შენ ოჯახთან პედაგოგების ოჯახში ვარ აღზრდილი და წესიერების და მართლაც მიმტევლობის ყველაზე მთავარი რაც მინდა გამოყო რაც ხშირია გადაცდომა და ხშირად ვწოდავთ მე ზბილადა და ჩემი ოჯახის წევრების რა მეტი არაფერი არ გვიკეთებია ჩვენ ვართ კეთილსინდისიერი გადამხდელები ეს გადასახადი იქნება თუ ზოგადად ის ხარკი რაც ქვეყნის წინაშე გასაღებია იმიტომ დავიწყე მე 2008 წლის აგვისტოდან საუბარი რა და ძველი თბილისის კომისარიატი დაადასტურებს მაგ ფაქტს რომ იმედა იურისტი ხარ და ისაც ხდებოდა თქვენ ხა ჩვენ ძალიან ისე მარტივად ატყვებით ამას მაგრამ მართლა 20 დღე იყო და აქ არ არის ლაპარაკი სამებიო რა რაც დიდვადაზე მაგრამ არა სუფთა წყალი არა საკითხავი საშუალება არა გასეირნება იურიდიულად რომ შეაფასოთ ეს არის უფლებების დარღვევა რა თქმა უნდა ეს არის ღირსების დამაკნინებელი ეს რა თქმა უნდა პირველი ღირსების შემლახველია ეს და პირდაპირ დანაშაულთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე მაგრამ კონკრეტულად ჩვენს მიმართ გამოხატული დანაშაული იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნის იმიჯი და რეპუტაცია იმიტომ არ არის ყველა კონკრეტული დარგობისგან შედგება მე დიდი რა თქმა უნდა მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხო ჩვენ თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება უნდა გავასაჩიროთ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში. აღნიშნული საკითხი აპირებთ ამას. რა თქმა უნდა, კვირის ბოლოსთვის უკვე საჩელი მზად იქნება. თარგმნის პროცესშია დანიშნული აბსოლუტურად ყველაფერი ტექნიკური მხარე მოგვარებული არის რა. ჩემი ადვოკატები ქალბატონი ალაკახნიაური და ბატონი კობახუნდაძე უზრუნველყოფენ აღნიშნული საჩელის მომზადებას და ეხლა თავი აქ არის, როდესაც აღნიშნული საკითხის საყოველთაოდ განშის საკითხად ქცევა მოახდინა ბატონმა სასახათიაში მანუღა და ასოციაციის თავმჯდომარე დიპლომატიური კორპუსი ჩათო სხვადასხვა უფლებადაცვის ორგანიზაციებია საერთაშორისო ჩართული ამ საკითხებთან დაკავშირებით და ეს ქვეყნის გარეთ გადის ეს ინფორმაცია თუ როგორ ექცევიან ადვოკატებს აქ აქ რა თქმა უნდა ზოგადად ადამიანს არ უნდა მოექცე ესეთი დამოკიდება არ უნდა ქონდეს ქვეყანას მაგრამ სახელმწიფო ამ შემთხვევაში მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოვლინდა ადვოკატის მიმართ ამ ხელზე ცეცვლა და აგრესია ეს უკვე აისახება ზოგადად ხშირად დეფიციტ საინვესტიციო შიმშილს ხშირად ვისმენთ სატელევიზიო ეთერიდან სხვა არაფრიდან არა ეს განპირობებული საინვესტიციო შემშილი პირველი რა საინტერესებს კომპანიას ახლა ერთ-ერთი მთავარი კომპანიის იურისტი ვარ მინდა მოგახსენოთ რომ ბაზრის კვლევიდან იწყებენ ბაზრის კვლევის როდესაც და სეგმენტაცია როდესაც ხდება ბაზრის და მომხმარებლის ამას ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი აქ არის რა მარკეტინგულ გარემოში შედის კომპანია ხადია ის მარკეტინგული გარემო რაც ზოგადად ქვეყანაში არის და ის ბიზნეს გარემო რაც ზოგადად დღეს ქვეყანაშია მე ვფიქრობ არიძლევა იმის საშუალებას რომ ინვესტორმა ვიფიქროს კიდე რომ ამ ქვეყანაში მე ჩავდო რაიმე ტიპის თანხა რომელიც გარკვეულწილად თითოეულ ოჯახზე თითოეულ მოსახლეზე აისახება ეს და მათ კეთილდღეობაზე აისახება მაგრამ ჩვენ ვიცით ის პრივილეგირებული კომპანიები საქართველოში რომელიც მიმული არის რა თქმა უნდა სახელმწიფოზე მათ უკაცრავად ხუშტურებს აქ მაყოფილებენ და შესაბამისად ისინი პრივილეგირებული არიან მაგრამ ის კომპანიები რომლებიც მხოლოდ კანონის ფარგლებიდან არ გადიან და ამ იცავენ კანონის დადგენილ წესებს და ამავდროულად არასრულებენ კომპანიები იცავენ მაგრამ მათი იურისტები არ იცავენ როგორც აღმოჩნდა აი მე დავადგენ მე უფრო სწორად მიმართავ სტრასბურგში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს რომელიც
დაადგენს და დაადასტურებს ჩემს დანაშაულებას. იქ, რა თქმა უნდა, სარჩელს წარდგენილია ვიდეო მასალა და ყველა ის მტკიცებულება, რომლებიც დაადასტურებენ ჩემს დანაშაულებას მერწმუნეთ და ეს შეიძლება გარკვეულწილად ჩემთვის რაღაც ტიპის კომპენსაცია იყოს, მაგრამ მერწმუნეთ ქვეყნისთვის ეს არის მორიგი დარტყმა. Იმიტომ აი ერთის პატარა მაგალითმა შეიძლება გარკვეულწილად იმოქმედოს ზოგადად ბიზნეს კლიმატზე საქართველოში და მე აი ჭრილში ვხედავ ამას ყოველივეს და განვიხილა უფრო გლობალურად ვიდრე პირადად ერთი ადვოკატის დაკავების ფაქტს. Ну, ჩვენ რაღაც გლობალური ტენდენცია გვინა გამოკეთოთ და არა კონკრეტული ადამიანის შემთხვევა. Ну, ასე შემთხვევები ათასობით ხდება, უბრალოდ ადამიანები ამაზე არ საუბრობენ მე ხო? კი. როდესაც გაათავისუფლებენ ყველა სამბურსო არ ღირს ახლა და დამთავრდა და ну, უბრალოდ შემთხვევაში ცინიკურად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ საინტერესო გამოცდილება მიიღეთ. კი, დიდი გამოცდილება მივიღე. უნდა იცოდეს. დიდი მოტრფიალე ვიყავი და ვარ, რა თქმა უნდა, ისეთი პიროვნებების ცხოვრებისა და წესისა, როგორც მერაბ კოსტავას ატონსია დიგამსახურდეს იყო და მეღიმებოდა ზოგჯერ რომ გამიჭირდა როდესაც ასაკეთი საშუალება არ მქონდა, ნორმალურად საკვები არ მქონდა და თან 20 დღე მქონდა სახლელი და ახლა ეს ისტორიაში საქართველოს ისეთი პირები რომ წლობით უძლებდნენ ამაზე უფრო მძიმე რეჟიმს. მემუარებს შეგიძლიათ დაწეროთ პრინციპში. Ну, მასალა დამწირე იქნება, ფიქრობთ. ძალიან დიდი მადლობა იმენა ნიკურა. მადლობა თქვენ და ისე იყო ჩვენი სტუმარი. პირველი პირდაპირეთ არ იყო და თუ რაიმე ისე ვერ გამოვხატე ასე. მომიტოვეს აღურებული. და თავისუფლებას ყოველ შემთხვევაში. გადაცემის შემდეგ ნაწილში უკვე პოლიტიკაზე ვისაუბრებთ, თუმცა პოლიტიკაზე ცოტა სხვა კუთხით. პოლიტიკა და კულტურა, უფრო სწორედ კულტუროლოგია პოლიტიკაში. ფილოსოფოსი ლელა იაკობაშვილი, ჰემამატრიცის სტუმარი რეკლამის შემდეგ. პოლიტიკა ის თემაა, რომელიც მუდმივად აქტუალურია. თუმცა ითვლება, რომ პოლიტიკა როგორც წესი რაღაც გარკვეული პროგრამების ჭიდილს ან პოლიტიკური პარტიების ჭიდილს წარმოადგენს. ინდივიდში პოლიტიკას სხვა ბევრი სხვადასხვა პლასტი აქვს და ერთ-ერთი მათგანი კულტურას უკავშირდება. პოლიტიკური პროცესი როგორც წესი ყველაზე ზუსტად აღწერს ქვეყნის კულტურულ მდგომარეობას. რა კულტურული მდგომარეობაა საქართველოში დღეს წინასაარჩევნო მარათონიდან გამომდინარე? ფილოსოფოსი ლელა იაკობიშვილი მატრიცაში. მინიმალურ მომზადებისთვის სწორად დავაკავშირე პოლიტიკა და კულტურა ერთმანეთს, თუმცა ესეც არ არის. ეცით მე შემიძლია ასეთი რამ თქვა, რომ პოლიტიკა კულტურის ნაწილია. ანუ პოლიტიკა გახლავთ ის სფერო, რითიც კულტურა როგორც წესი მსოფლიოს ამცნობს თავის შესახებ რაღაცას. ანუ კულტურა მაქვს მე და პოლიტიკა არის ჩემი ხმა სამყაროში. ჩემი ინსტრუმენტი. ჩემი ინსტრუმენტი, ჩემი რაღაცნაირად სურვილი რომ მსოფლიო კომუნიკაციის თანხმიერებაში მოვხვდე. აი ალბათ ეს არის ის, რაც უნდა იყოს პოლიტიკა. საქართველოში ახლა ძალიან აქტუალურია ფრაზა, რომ ჩვენ გვაქვს ლენინიზმი. ესეც ხო კულტურის ამსახველია ამ შემთხვევაში, მხოლოდ თუ პოლიტიკის ამსახველია. რა გითხრათ, მე მთლიანად მინდა არ დავეთ თანხმო ამ ყველაფერს, რომ გვაქვს ლენინიზმი. ლენინიზმი ისეთი ტიპის, მოდი ესე ვიტყვი, პირდაპირ ექსპერიმენტი იყო მსოფლიოსათვის, რომელსაც გაცილებით დიდი მასშტაბები ჰქონდა, და უნდა გითხრათ, რომ აი ამ პოლიტიკურ ექსპერიმენტში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, გაცილებით მეტი ადამიანი გარდაიცვალა ექსპერიმენტის დროს, ვიდრე ეგრეთ წოდებული სამამულო ომის დროს. ამიტომ იცით, სწორად გამიგეთ, ის ძვრები, რომელიც მსოფლმხედველობრივი ძვრები, რომელიც ლენინიზმის ეპოქას ახასიათებდა, იმის შეიძლება ანარეკლი იყოს და კიდე მეც ვიტყვი, მხოლოდ პოლიტიკური მეთოდოლოგია და არა თავისთავად ის მსოფლმხედველობრივი განასერი, რომლითაც მაშინ იქმნებოდა ეგრეთ წოდებული ახალი ადამიანი, რომელსაც ძალიან უცნაური სახელი ერქვა, თუ გახსოვთ, სრულად გაუგებარი, ალბათ ნებისმიერი ლინგვისტისთვისაც კი საბჭოთა ადამიანი. იცით, ეს იმდენად ესეთი ეს არის სიტყვათა შეთანხმება, საბჭო ვიცი რაც არის და ეს საბჭოს ადამიანი, რომელსაც მეტი კონოტაცია არ აქვს, მეტი შინაარსობრივი დატვირთვა გარდა იმისა, რომ რაღაცა საბჭოს ადამიანია, ნუ ძალიან ძიმე რაღაცა. თუმცა ჩვენთანაც არ
არის ხო რაღაც გარკვეულწილად ეს ფრაზა ახალი ადამიანი ქართულ კონტექსტში ის მსხვილია ხო რომ ჩვენ შევქმნათ ახალი აქ არ არის ლაპარაკი საბჭოთა ადამიანზე მაინც რაღაც ახალ ადამიანზე იყო ჩვენ თანაც მოდით ესე ვიტყვი შეიძლება ცოტა გროტესკულად გამოიყურება ხარ ასე ვიტყვი მაგრამ ეს კვაზი ლენინიზმია და ის რომ ახალი ადამიანი შეიქმნას ქართველისაგან სწორად გამიგეთ ქართველი სწორედაც ცუდი აზრით უნდა ვთქვა ახლა მორალურად იმდანად მოქნილია უფრო სწორედ უზნეობით იმდენად მოქნილია რომ ის ძალიან ძნელად ექვემდებარება ასეთი ტიპის ჩარჩოებს სტრუქტურებს ფორმატებს რომ ის გახდეს ის ვერ გახდა საბჭოთა ადამიანი ის ვერ გახდა კომუნისტი ის ვერ გახდა რა გითხრათ ვერავინ ვერ გახდა მარტო ქართველი ხოლმე იმან ისიც კი არ იცის რას ხა მარტო ჩემო ძიმე რაღაცას ვამბობ მაგრამ საკუთარი იდენტობის ძიებაშია დღესაც და ეს იდენტობა არანაირად არ უკავშირდება არც რომელიღაც ახალ ქართველს რომელიც ახალი ექსპერიმენტის შედეგად უნდა დაიდოს არც ლენინიზმის გამგრძელებელ მსოფლმხედველობრივ რაღაც ფორმატებს რომელშიც ასევე ახალი ადამიანი ქართველი უნდა აღმოცენდეს როგორც რაღაც ესრულად როგორ გითხრათ ექსპერიმენტის ნიშნული და ის ნიშნული იყოს აი მსოფლიოსათვის საჩვენებელი რომ აი ჩვენ სოციალური ექსპერიმენტით რა შეიძლება გამო ნუ რაღაც მე მეჩვენება რომ ეს ცოტა უხერხული თემებია და მცდელობები კიდევ ცოტა ინფანტილური შეიძლება ინფანტილიზმი ხშირ შემთხვევაში რომ ეხა მართლაც ძალიან შეიცვალა ქართველები ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში არის ესეთი აზრი და ბევრი თვლის რო უკეთესისკენ და ბევრი თვლის რო უარესისკენ ეხა ეს ზარტული ეს ალბათ ძალიან პიროვნული ძნელად სათქმელია ჯერ ერთი რატო არ უნდა შეცვლილიყო გახევებულ ადამიანზე უარესი სადაც ცოცხალი ორგანიზმი უნდა იცვლებოდეს თუ ის კონტექსტი არსებობს და კონტექსტი მუდმივად იცვლება მეც მუდმივად თუ შემოქმედი არსებობს ბავარ უნდა ღიავიყო იმ კონტექსტისთვის, ოღონდ შემოქმედებითად ღია, საკუთარი ნებელობითი შემოქმედებითი აქტებით ღია და არა დაუშვათ მხოლოდ იმ კონტექსტის შესაბამისად მხოლოდ კონტექსტის შესაბამისად. არა კონიუნქტურულად, არა. დიახ, იცით კონიუნქტურა ყოველთვის არსებობს და ის ყოველთვის მოითხოვს ჩემგან რაღაცა უნიფიცირებას. ცნობიერებისას, გარეგნობისას, ქცევის წესებისას, კანონდებლობისას, მსოფლმხედველობისას, ყველაფრისას. აი უნიკალურობა რაშია, სად მაქვს იდენტობა, სად შემიძლია თქვა, რომ მე კულტურას ვატარებ. სადაც ვახერხებ და ხმა მაქვს ჩემი. სადაც ვახერხებ და ერთიან კონიუნქტურულ სისტემაში გამოვიყურები როგორც მოდი ესე ვიტყვი სამკაული სამყაროსი შეიძლება ზედმეტად პათეტიკურია მაგრამ ნამდვილად ასეა სადაც აი იმ ეგრეთ წოდებულ კრისტალურ სტრუქტურაში რომელსაც ყველა სოციალური ექსპერიმენტის მომხრე რაღაც გრანულებს უკეთებს ხო შეიძლება ქართველსაც კონდეს გრანულის გაკეთების სურვილი და გამო ნათოსიქედან ოღონდ მან უნდა იცოდეს როგორია ეს ყველაფერი რომ კონტექსტუალური იყოს. ესენი რთული თემები, ამიტომ ჩვენ იცით, ჩვენი პრობლემა ალბათ ის არის რომ დიდხანს ვიყავით ისტორიიდან ამოვარდნილები. ჩვენი პრობლემა ალბათ ის არის რომ ბედისწერა მურთულესი გზები გვარგუნა იმ თვალსაზრისით რომ ვერ მივხვდით სად უნდა ემუშავა ჩვენთვის. ეს არის ბედისწერა თუ ეს იყო ჩვენი თვითონ ჩვენივე დამოკიდებულებიდან გამოწვეული. იცით ბედისწერა ძალიან ისეთი სიტყვა ყველაფრის დაბრალება კი, ოღონდაც ბედისწერა სწორედ იმიტომ აბედისწერა რომ ის გაძლევს რაღაცა სტრუქტურებს საიმისოდ რომ შემცოცხალი იყო და შენი შემოქმედებითი ნება სწორედ იმ ბედისწერის კონტექსტუალურად ამუშაო. ანუ არ არის ესე რომ ბედისწერა თავისუფლება ბედისწერასთან მიმართებაში იგება და არა თვითონ სწორად გამიგეთ ის რომ ქართველი ვარ ის რომ 60-იან წლებში დავიბადე ეს ბედისწერით არის მე ვერაფერს ვერ შევცვლიდი ის რომ ჩემს ოჯახში დავიბადე ის რა გზა მეძლევა მე და იმ გზაზე რამდენად შემიძლია ვიყო მოდი ესე ვიტყვი ზნეობრივი არა მაინცადამაინც მორალისტური აზრით არამედ შემოქმედებითი აზრით რამდენად შემიძლია შევინარჩუნო ადამიანის სტატუსი ეს ძალიან რთულია ყოველ წამიერად ჩვენ გადაწყვეტილება გვაქვს მისაღები და ალბათ ამაში დამეთანხმებით არ არსებობს ადამიანი ვინც ერთხელ გადაწყვეტს რომ აი მე წესიერი ადამიანი ვარ და იცით როგორც კი ამას გადავწყვეტ რომ მე
gavizarte, ik mkholot vardnava. Amitom ichit kartvelistvisats urtulesi pedistera. Modit es am pedisteras davar kme soplio politikur kontekst romel chven istoris ganmalobashi iqo. Ai ak zalyan ishuyatat iqo is nebelobit shemokmendebiti aktebi da modit gamovtqode tamashi. Rotsa kartveli tavs ganitsdi da istoris subyektat. Rodesat is ikit stavazobda samqaros ragats tavis modi ese vitqo shemokmedebit formats saazrovno formats ideas tundas marti ai itit zustat ekmindoda metkom sobkhedolova ertaderti ram gakhlavt romlitats ikmneba samqaro ideit ikmneba qualaferi dasavluri civilizatsia vambobt kho romelits dges konjunkturulia da qualaze aso vtkot nishnulia mteli sopliosatvis kho is ghirebulebata sivrtsia Nebismieri siurce, nebismieri structurului siurce, es religiuri ikneba, es sahamtsipoebrivi ikneba, es zneobrivi ikneba, tu ase shemdeg, es aris ghirebulebiti siurce. Da, ghirebulebiti siurce tu ara gauks, da tu sheni shekmnili ara aris es. Sruliat, როგორ გითხრათ, ეს კატეგორიულობით ვამბობ, შენი ნებელობითი აქტებით თუ არ არის შექმნილი, ანუ შიგნით ღირებულება რა არის, რაც მიღირს. Rad să ჩემი სივრციდან ამოვზარდე. Ai tu es araris, მოგეხსენებათ მაშინ კონიუნქტურა ძალიან ძლიერია. Copireba არ გამოდის. Როგორ გითხრათ, იცით, ეს დაახლოებით იგივეა, ეხლა მე რომ მომჭრათ რაღაც უხერხულ თემას შევეხე მადონას თარგზე. Ანუ, მოდი ესე ვიტყვი, რომელიმე ტეტჩერი რომ მომჭრათ მოდი ესე ეზეთ უხეშედარებას მოვიყვან ბალერინას თარგზე არ გამოვა. Ara, balerina, balerina, da maz tavisi, როგორ გითხრათ, შემოქმედებითი სივრცე აქვს, რომელიც თავისი შექმნა, ასევე Ანუ სანამ ჩვენ ვთქვათ, სანამ ჩვენ ჩვენი და გავითავისებთ იმ ღირებულებებს, ასე ვთქვათ, ევროპულ დემოკრატიას. Არა თუ გავითავისებთ, მე კიდე მეც გეტყვით. Თუ ჩვენგან სანამ არ წამოვა. Დიახ, თუ მე ჩემ ღირებულებითი სივრცე არ შევქმენი, ის შეიძლება იყოს რაღაცა აზრით თანხმიერებაში ევროპულთან. Შეიძლება იყოს თანხმიერებაში არ ვიცი, სადღაცას, აი მუსიკას რომ ვუსმენ ხოლმე, ხვდები რომ იქ არაფერთან არ არის თანხმიერებაში, კი არა ყველაფერთან თანხმიერებაში ქართულ მუსიკაზე. Laparakop. Anu, icit ra ik mravalkhmianoba shesadzlebeli gakhda, rom amometkva chemi qopiereba. Da es soret qvelaze lamazat amometkva. Ai ik qvela aket ჭალებში ვიტყვი შემომნატრის ხო? იმიტომ რომ ეს ღირებულებითი სივრცე ჩემი შემოქმედება და მეორე აბა მოусმინეთ სადმე შორს რო ხართ არა საქართველოსში ქართულ ხალხურ სიმღერას უცებ რეზონანსში მოდიხარ. იმიტომ რომ აბსოლუტურად შენი ისტორიული მეხსიერება იწყებს ხმაურს, შენი შემოქმედებითი ნების გამოძახილია და შენია. Ის რომ მე დღეს ევროპულ თარგზე მოვიჭრა, ევროპა ფანტასტიკური რამ არის. ჯერჯერობით შემთხვევაში. Იცით, მინდა რომ მე ევროპელი იმდენად ვარ, რამდენადაც მინდა რომ ისეთი ღირებულებითი საზრისები დავდო სამყაროში, როგორც ევროპელმა. დავდო ამ შემთხვევაში და არ ავიღო. Იცით, უკვე ბევრი ავიღე და მივხვდი რომ მხოლოდ დოტაციებზე ვარ, სამხედროლობრივ, ეკონომიურ და ასე შემდეგ, ანუ მე არა ვარ მე. მე არა ვარ დღეს სწორად გამიგეთ, ყველაფერში კვაზი ვარ. ყველაფერში ჯერჯერობით არ გამითავისებია. სიმულაკრი გვაქვს. სიმულაკრი სხვა რამ არის, ის ბოდრი არის ცნება და როგორ გითხრათ, არსებულის ინფორმაციული ორეულია სიმულაკრი. მე არსებულის ინფორმაციული ორეული ხო ვერა ვარ ევროპული არსებობის. Მე ვერა ვარ. მე მინდა რომ ვიყო ევროპა, აი იცით ერთ ექსპერტთან ერთად მომიწია კომუნიკაციის საკითხებში მუშაობა. ნუ ერთად წერდით სახალხო დამცველის კომუნიკაციის სტრატეგიას, ასე ვთქვათ და მან მითხრა ასეთი რამ, ჩემთვის მოულოდნელი, თითო თქვენ ისეთი ხალხი ხართო, რომ არავის არ გავხართო, ჩვენც არ გავხართო, არანაირათო, თქვენ ევროპელებს არ გავხართო, არც ამერიკელებსო და მაგიტო მეც მიჭირსო
Da, tkuenski ciurto. Da realurat esia da. Es unde gavigot ro ar gavart da. Es madlic aris da gaciroebats. Tu miuhtebi rom rom ar gavar esegi mauk shansi ro unikaluri viqo. Mașină nu mădlia. Tu mi uște biro, ar gavar da mai înțe mai înțe ne dau amți gau să gaci roiba. Ai, aha, me, old să că din gamul de oșe, îți leba. Am zis că zau să gau zau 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 Taurundit pirdapir etershi matrisis tomaria filosofosi kulturologi Lela Iacobishvili saubrobt kulturaze da politikaze da imaze tu rogor ari es ori saketkhi ertmanetan gadajaçuli ik minda ise dabrundi saidanats davitsqit saubari tkuen tkvit ro politika aris aras kulturis instrumenti kho ro samparos gaasnos kultura shevtamqtit ekha uprostore tkveni azrese te klas europa aravart rasa chvenits chveni politika samparos ra gaaqs ra signaleps izlis ro ra kulturis khalki vart kartveli Etit mand me imdenat micirst titon rom gavercoe rom ambot kven rogor ki pasukhot me ukhedav rom chven qvelaze mnishnolovan simdzimeshi moukhtit es aris tqulit manipulirebis siurtseshi ასეთ რამეს ვიტყვი რომ ჩვენ აი ეხლა არჩევნები გვაქვს ხო ერთი თვე არის დარჩენილი შესაბამისად ძალიან ბევრი ხალხი გვაკვირდება ხო შეიძლება დამკვირვებლები იმრავდენობით დარჩამოვიდნენ რასაც ველოდით მაგრამ მე გარნიშნოს რომ ვიღაცები არ გვაკვირდებიან მუდმივად კითხულობ სტატიებს თქვა თუ სხვა პრესაში ჩვენზე ხო CNN-ი იქნება ეს თუ სხვა ტელეკომპანიები აკეთებენ რაღაც სიუჟეტებს საქართველოსში ხო უთო გვაკვირდება ევროსაბჭო გვაკვირდება ანუ ეხლა არის ყველაზე კარგი დრო რომ შენმა პოლიტიკამ შენი კულტურა წარმოაჩინოს რეალურად ესეთი კარგი შანსი რაღაცის წარმოჩენისთვის რა კულტურის პატრონი ხარ იშვიათია ხო ამდენი დამკვირვებელი საქართველოს როგორც წესი არ ყავს და რას ხედავს ის ხალხი? აი თქვენ როგორ ხედავთ? შიგნიდან როგორ ხედავ ამას ვიტყვი, ნუ სისტემის ხედვა გარედან ალბათ ერთი თემა და სისტემის ხედვა სისტემის შიგნიდან მეორე მე გარედან ვერაფერს ვერ გეტყვით. სისტემის შიგნიდან ხედავ ესეთ რაღაცას, რომ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი განსაკუთრებით ეს სახელისუფლო სპექტრს ეხება ჩემ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ ხელისუფლება წარმოადგენს საქართველოს და საქართველოს ხმას მსოფლიო პოლიტიკურ რეჟიმში და კომუნიკაციაში და ხედავ ასეთ რამეს, რომ ჩვენ ქართველები შევეჩვიეთ ორ მაგ მორალში ცხოვრებას. ჩვენ გვაქვს საგარეო მოხმარების ტყუილები, რომ ევროპამ და ამერიკამ დასავლეთმა გაიგოს, რომ ჩვენ მისიანი ვართ. ჩვენ გვაქვს შიგა მოხმარების ტყუილები ხელისუფლების მხრიდან, შეგვიძლია ხალხს ფუთხრათ რაღაცები და ჯერ მემარჯვენე ვიყოთ, მერე მემარცხენე აღმოჩნდეთ. ანუ ჩვენ არა გვაქვს მსოფლმხედველობრივი გარკვეულობა, ჩვენ ყველა საკუთარ თავსაც ვატყუებთ. ჩვენი გაჭიროება ეს არის, ჩვენ ღირებულებათა სივრცეში ვერ მოვხვდით, უბრალოდ ღირებულებათა სივრცის მიმართ მგრძნობელობა არ გაგვიჩნდა. ჩვენ ვცდილობთ, რომ როგორმე მოქნილები ვიყოთ, ეს ცუდი თემა არ არის, მაგრამ მოქნილი უნდა იყოს ნეობრივ აქტებში. Da, zneobriv ktsevashi. Zneobriv kidev da kidev kholot moralisturi azrit ar khmarobs it va zneobriv es tsminda shemokhmedebiti nebis gamokhatuleba azneoba. Da ik rogorts kanoni ise ikmneba morali, ise ikmneba tavis tavat samartali da ase shemdeg. Ai zneobis modia ese vitqi anareklia kanoni. Romelits sheileba davtsero, sheileba sulats ar davtsero da mushaobs. Ამიტომ ეცით ეს პრობლემურია, იმიტომ რომ მე გარკვეული ჩემთვის გარკვეული მსოფლმხედველობა არ მაქვს. არ მაქვს. Და ხასვის ამ ლაპარაკი არის ზოგადად არ ვიცი, ვინა ვარ, რა ვარ და რა მინდა. Და როგორი კომუნიკაცია მინდა სამყაროსთან. მხოლოდ თუ იმაზეა ლაპარაკი რომ უნდა გადავრჩე, ესეთ იქნება არც ღირდეს. Თუ იმაზე ალაპარაკი რომ გადავრჩე ისეთი როგორიც ღირებულებათა საზრისის მატარებელი სუბიექტი უნდა იყოს როგორც სახელმწიფო, მაშინ იქ ძალიან ბევრს ვცოდავ. აქ მთელ პოლიტიკურ სპექტრზე ალაპარაკი რამდენიმე ადამიანის გამოკლებით აი ხაზი მინდა გაუსვა. იმიტომ რომ ისინი საგანგებოდ ვთხზავთ გარემოხმარების ტყუილს, საშინაო მოხმარების ტყუილს, საზოგადოებისთვის რომელიღაცა ელიტისთვის მოხმარების ტყუილს და ასე შემდეგ. ანუ ყველასთვის არის
არის თავთავისი ტექსტი გაგვიწმინდა. დიახ, და იცით თვითონაც ვიბნევით, თვითონაც გაფანტულები ხდებით, თვითონაც ვეღარ გაგვიგია. მე რე ამ ტყულების მოდი ასე ვიტყვი ძევლები ვართ. Da, uherhul dreșvigdeb, cakutar tausat, da, nu, agarminde, hei, magal, nici nu lepzela, parec, rohmer, tant uivart, gera, cakutar tant uivart, amit uarom, gira bule biti sazrisi, da, garget. Ai, esharis, ce am tis, olezitit, gira bule rasat, are austris, cartul sahem, ce poți să te gira bule biti sazrisi, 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 ce poți să te Jan Dacau, Paso, Soprismeur Nebeșam, Denipul Ciaudoroța, Soprismeur Nebezelap. Ești ai, ce mi-ți rahațe gauge pare? Ase veșem zlegit hrătar, uite-mă. Ești conservator, șeile bărcos conservator. Da, i saharis conservator. Ce mi-ți nu hrhulia, robi o conservator. Mă arunda, mașin arsulis. Ați zis arsulis, America conservatorii au zis aparat, americanii conservatorii real durat, am bumero, este niarie, nim liberaluri, idee, vizdam, ce le bine, omis, tu Jefferson se cutmiza, liberalism se mi-a zis aher, mașin drodesa, scot americanii democrate, romii, tamenta, liberale, sunt sode, binda, este ari, așmul, este ni se mi-a zis liberale, bi ararie, nim clasicul regagi, bi darie, un prom, e marțhene, bi, ho, socialism, scot mi dreki, li halki, ho, ce e ta neseța reulia, asta e tot ararie, se ține. Mă gazia la paracherom, rodesa. Vigați ambos sunt conservatori, vor magali tot engleză, ho. Maniți străgire bulebit si urce și modrau. Pe de sat vigați ambos sunt laboristi, vor igive engleză. Imanați străgire bulebit si urce și modrau. Mero de sat cu ambos. Rom var me marjone, situaze me marjone psarverci. Me arvici rogorunda movic, ce imi dom rom. Sobhedolobit me marjone var magram. Moit hos conjunctura, ce am gândit, ruleți cu aravați. Ce am tan uherhul, oni au tcuară să arătă tot conservator. Conservatorii ganz obișnuiți să adămiani varmet. Cine toram? Nu să credem că conservatorii ganz obișnuiți să adămiani răundai. O zra rat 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 răsunda. Marti vreaga ce scrie tot mereu când dau cerere că deci ai iti tra dau șot movidat cu ansu banșii mesa majoritarita. Vreaga ce scrie ubne bag irte vreaga ce ho. Mert este is sahit roșel tauze este tikit xaram iti tra situaze. Când am ertis că s-a scurt în bastau, ertis mhars, romșe, movite, scanum proiecti, ca și bine, vai mi dom rom, ertis mhreu, misi politicuri credo, mă uit, hostrut, cu asru arda uger. Mă urez, mhreu, zalen, argatici, rom, sa cartoloși, am ganz obilobis, mat arabeli, adamiane, zalen, soda. Da, argau, zalen, beur, am omcevel, suit, cu srom, da uger. Anu, rațu, dreșet, armoid ginet. Rațu, dreșet, armoid ginet. Realul barogoria, est ca se sakit hebi. Amitom, is martla, unda gaier, cu sakut artauși. Tot cu asru, mici, trame, bune, bit conservatorii var. Ramohta mai rău ca asta. Ho, ho, araperi, bate eu să nu-i knibă ce-mi tanat, tauis tau tanat, da, i knibă meti hmați mei, o smi arvici. Eso, nise, tamași să versi idgi. Eso, nise, politico se bizare ulia situația, ci ce-l tu s-a zugat de bizare ulia. Cultura, adres, am regim și mușops. Anu, me camut stile barama. E ca ce-l mucure, tot dadian, majoritarii deputatul bis candidate, tot s-a cam scoala partida, ne-am zara, gadon scoate mișulbor, umeli partid, s-a romat genelia. Ძირითადად რაზე აპელირებს მოსახლეობა, რას თხოვს ამ ხალხს. Როგორც წესი თხოვს, რომ სოციალური დაცვა გამიუქმეს და აღმიდგინეთ, ლაპარაკი არის ალბათ 30 ლარზე, დაახლოებით, ხო, ეს პარლამენტში. Pensiaze, anu, mudmivat are la paragirul, ragața puli, ragața momeții, da, mehmaret, mevar, tautsueli, mevar, ubeduri, mevar, canadu, zirta, am teme zemedis. I s-a zis, ce-mi s-au urât, am teme zemedis, discursii în hararis. E zaharavis are interes. Ce va situații zgambi? Ce-mi problema? Bătnul Gogis, orete, gahlau, temit, omrom, aici armoid, genetrom, es, ukve, musahleu, arminde, aici timp zime, ragața utca, holot, fizicul gădărcena zia orientirebuli. Armuit gine, tădamen, romelți, oți da atălar sit hos, man, rogorun da misțez șuls ganăt leba. Ubrală test armuit ginut. Dăm holut mașem de grad sașuală pena gacindeba, am holut mașem de cindeba, ies ghitho, bisazu gadoebaș. Sașuală pena is gacina, beț armuit gine, tram de nigugile. Amit om, ciuentuis, zaleam nișnolovania, martla zaleam nișnolovania, guli dat, vini, ert,
rezonansul regimului mușaobdes da gadaviazrot martivi ragatsa rom tu politikosebma gansakutrebit rom tu ai am adamianebs socialuri datsvis minimaluri nishnuli ar da sistema ar shevtavazet tu am adamianebs განათლება როგორც მისი თავისუფლების გარკვეული სივრცე არ შევთავაზეთ. ჯანმრთელობაზე უკვე აღარ არის ლაპარაკი სასოციო ფუნქციებზე, ხო? მათ შერჩებათ ხელში სწორად გამიგეთ ის უბირი მასა რომელიც მართლა იქცევა იმათ რა დეტერმინანტად დღეს დევს რომ იცი რა მოდი დავაპურებ და ესენი ხმას მომცემენ. მეორე ეტაპზე თუ საშუალო ფენა არ გაჩნდა რომელიც ჩნდება განმანათლებლობით და ეს ევროპამ და ისტორიულმა პროცესებმა აჩვენა, ხა ამაზე საუბარს აღარ მოუყვები, ხო? ისა ჩვენ სერიოზულ თვითონ პოლიტიკოსების სერიოზულ გაჭირვებაში ვიღა ინვესტიციებით ვინ შემოვა? ან გამოდის რომ ქართული სივრცე უნდა გათავისუფლდეს ქართველებისაგან. ამას არ ვამბობ, როგორ გითხრათ, აქეთ მიდის ყველაფერი და ამიტომ აქ სწორედ მაგაზია ლაპარაკი. განმანათლებლობა იყო და არის ქვეყნის პირველი პრობლემა. მაგრამ განმანათლებლობა მას შემდეგ დგება ხოლმე, როდესაც სასიცოცხლო ფუნქციები რაღაცნაირად მუშაობს. დღეს აი ამის პრობლემა აქვს ადამიანს. როდესაც ჩვენ აღარაფერი აღარ შეგვრჩა სოციალური დაცვის სისტემიდან, სტატისტიკურ ადამიანზე ალაპარაკი, ხო? იქ რთულია რომ მას ველაპარაკო ასეთი ტიპის რაღაც პროცემულობებს. ყველა თემა მოდის უფრო ამაღლებული, როდესაც ხშირა ყველა ზეთ თავის ესეულ პუნქტს. ეტყვის რომ ჩემოკარგო, ეგ იცი შენ მაგითი. მაგრამ აქ ხონდა მივიდეთ. ეს არის ეს პოლიტიკოსების თემა. ამიტომ არის თუ არა, არა, საზოგადოების მიზანი არის თუ არა, რომ საზოგადოება მივიდეს იქ იმ წერტილში, სადაც თქვა პოლიტიკას თუ არჩევნებს, თუ არჩევნე პოლიტიკის ნაწილია ამ შემთხვევაში, განსაზღვროს რაღაც მოსაზრებები და არა ვაუჩერები, პენსიები, ფქვილი, ქატო, ჭირიაქალ ხინინქა, ხო? სამწუხაროდ დღეს ასე არ არის. სამწუხაროდ არის ტენდენცია. თქვენ ზანით რომ აი ჩვენ ამოვარდნილი ვიყავით ისტორიიდან, არ ვიყავით ისტორიის სუბიექტი, ვიყავით ობიექტი. ეხა სუბიექტი ვართ მეტნაკლებად, თუ არა მაინც. და თუ ჩანს რაიმე გზა რო ვინმე თუ ჩანს რომ ვინმე ამაზე ფიქრობს და ცდილობს რომ ეს რაღაცა განავითაროს. იცით, მე ესეთ რაღაცას ვიტყოდი შეიძლება არა კონტექსტუალური ვარ პოლიტიკასთან მიმართებაში დღეს, მაგრამ ეგ ელიტების თემა. ეს სოციალური და ინტელექტუალური ელიტების თემა. სოციალურს გულისხმობ ბიზნეს სუბიექტებს, პოლიტელიტას და ინტელექტუალურ ელიტას და შემოქმედებით ელიტას მოგეხსენებათ, ვისაც გულისხმობ. ეს არის მათი თემა. პასუხისმგებლობა მათზეა. მათ უნდა გაარკვიონ ერთმანეთში რაღაცები. აი ეს კომუნიკაცია არ არის შემდგარ. ელიტებს შორის კომუნიკაცია დარღვეულია. პოლიტიკოსი ბიზნესმენს უყურებს როგორც ეკონომიურ დონორს, ინტელექტუალი საერთოდაც ორივეს ცინიკურად უყურებს, შემოქმედი ადამიანი მსახიობს, მხატვარს და ასე შემდეგ გულისხმობს. საერთოდ გარიყულია აი ამ კომუნიკაციიდან. ანუ პრობლემა წარმოიდგინეთ სათავეშია. სათავეშია საიდანაც უნდა მოდიოდეს ეს ნაკადი კომუნიკაციისა, რომელიც გადაეცემა შემდეგ ელიტური განწყობილებების ზოგადად ვირუსივით არის. ამ მე ფიქრობ რომ ეს უბრალოდ იმ რაღაც წარსულის გადმონაშთია, ხო? როდესაც არა, პირიქით, არა, რას ძანებთ? ელიტები ყველა ქვეყანაში ელიტებია. პოლიტიკური ელიტაც არსებობს ყველგან, სოციალური ელიტაც არსებობს, ბიზნეს ელიტაც არსებობს, ინტელექტუალური სამხატვრო შემოქმედებითიც და ასე შემდეგ. აი ჩვენთან გვიჭირს მანდ ზღვის. ჩვენ თქო რაღაც დაიყო, ეს არის კომუნისტური ელიტის ნაშთია, ეს არის თითელი ინტელიგენცია, ეს არის რაღაცა ამან ფსევდო პრობლემები, ხო, სხვა გესმით. იცით რა, სანამ ჩვენ არ მივხვდებით რომ მორალური პასუხისმგებლობა ჩვენს არსებობაზე, ჩვენივე არსებობაზე, ჩვენ გვაკისრია და არავის სხვას. არც ერთი გერმანელისათვის, არც ერთი ფრანგისათვის, არც ერთი ინგლისელისათვის, არც ერთი ამერიკელისათვის ქართველს არ აუგია ქვეყანა. ააგეს თვითონ. საკუთარი მსოფლმხედველობით, საკუთარი საქმიანობით, საკუთარი სივრცე დაასტრუქტურირეს ისე, როგორც ხედავდნენ. ეს ელიტები იყვნენ პირველ რიგში, რომლებმაც შექმნეს ისეთი სოციალური გარემო, ისეთი სტრუქტურები, სახელმწიფოებრივი ფორმატი, რომლითაც უნდა აშენებულიყო
ისქვეყანა რომელსაც თვითონ აშენებდნენ. აი აქ ჩვენ ვართ სწორედ ამ ზღვარზე, ან გადავალთ ამ ზღვარს და ვიზამთან ამას, ან სამუდამოდ ობიექტები დავრჩებით მიუხედავად იმისა, შეიძლება კარგი პრომოუშენი გქონდეს. Ну, а клапараки არის არა იმაზე რომ ჩვენ ვიქნებით შივრები თუ მაძღები, რომ ჩვენ ვიქნებით ჩვენ თუ ჩვენ ვიქნებით არავინ და უბრალოდ გვაჭმევენ ზოოპარკად გადავიქცევით და ხო, მე ძალიან არ მინდა რომ ეგზოტიკური სანახაობისთვის ვარსებობდე მხოლოდ და არსებობს აი ხო არის ამბობენ ხოლმე არ რაღაც არსებობს რაღაც ქართული იდეა ესეთი რამე რომელიც თქვა რომელზეც ავაშენებთ ამ ფუნდამენტად დაუდებს სახელმწიფოს პოლიტიკურად არ ვიცი პირდაპირ კეთოთ არ ვიცი სამაგეროთ ვიცი რომ არსებობს მსოფლმხედველობრივი განასერი რომელიც შემოგთავაზა სიტყვაზე რუსთაველმა შემოგთავაზა სიტყვაზე საბამ შემოგთავაზა გურამიშვილმა შემოგთავაზობს აი ახლა ძალიან საინტერესოდ ბესიკ ხარანაული თავის უკანასკნელ რომანში 60 ჯორზე ამხედრებული მხედარი ანუ მეტაფორები და ხო რა ვქვია რომანი მეტაფორებზე და ჰიპერბოლებზე აი ეს ისეთი საოცარი რაღაცებია სადაც უნდა ჩავიხედოთ იქ არის სწორედ ფესვები და ფესვებიდან იკვებება ნებისმიერი მცენარე, რომელიც სამყაროში ხარობს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. რუსთაველის საკითხი მართლაც არაცხენდა ბევრ ქართველს. ერთ მინიმუმ ერთი მაინც ვიცი. ლელა იაკოვიშვილი, ფილოსოფოსი და კულტუროლოგი იყო მატრიცის სტუმარი. მე ხვალ უნდა გემშვიდობებით. ჩვენ გადაცემის დასრულების შემდეგ კი ეთერში გავა ვასილ მაღლაფერიძის მატრიცა. მადლობა.